მრავალი პრობლემისა და გამოწვევის წინაშე მდგარი საქართველოს განათლების სისტემის გაუმჯობესებაზე მსჯელობა უკვე წლებია მიმდინარეობს. თუ აქამდე იმაზე იყოს საუბარი, რომ ქართული განათლების სისტემა ევროპულ განათლებას გათანაბრებოდა, ხელისუფლების ახალი გეგმის მიხედვით, ქართულ სახელმწიფოს ამის გარეშეც შეუძლია საგანმანათლებლო პროცესისა და ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება. 16 ოქტომბერს პრემიერმა ირაკლი კობახიძემ საგანმანათლებლო სექტორსა და საზოგადოებას ქართული ოცნების პოლიტიკური გუნდის ახალი ხედვა გააცნო. თუ რა და როგორ უნდა შეიცვალოს მომდევნო წლებში ქართულ სასწავლო სქემაში. 12 წლიანი სასკოლო სისტემის 11 წლამდე შემცირება. უმაღლესი განათლების სისტემაში კი ბაკალავრიატისა და მაგისტრატურის მოქცევა 4 წლიან სწავლებაში, ნაცვლად 6-ისა. ფაკულტეტების გადანაწილება უნივერსიტეტებისა და რეგიონების მიხედვით და მრავალი სხვა იდეა პრემიერის თქმით ქართველ ახალგაზრდებს მაღალი დონის განათლების მიღების საშუალებას მისცემს ისე, რომ ევროპულ ქვეყნებში წასვლა არ დასჭირდეთ. ნებისმიერი ღირსეული ქვეყნის თავარი პრიორიტეტი უნდა იყოს ის, რომ საკუთარ ქვეყანაში მიიღოს სტუდენტმა მაღალი დონის განათლება და ჩვენი კონცეფცია არის თავიდან ბოლომდე ორიენტირებული ამაზე. ჩვენ გვინდა სულ რაღაც რამდენიმე წელიწადში, 60 წელიწადში უკვე თვისებრივად ავამაღლოთ, ფუნდამენტურად ავამაღლოთ უმაღლესი განათლების ხარისხი ჩვენს ქვეყანაში. შესაბამისად, ქართულმა სტუდენტებმა განათლება არსებითად უნდა მიიღონ ჩვენს ქვეყანაში. სასურველი ზოგადად არ არის, რომ პირველივე კურსიდან უცხოეთში განაგრძოს სწავლა მოსავლემ, შემდეგ სტუდენტმა. თუმცა თუ ასეთი სურვილი არსებობს, ამისათვის იქნება შექმნილი ყველანაირი პირობა. ეს პრაქტიკულად მე-12 კლასში თითქმის არ დადიან ბავშვები სკოლაში, ხო? რატო? იმიტომ რომ მათ ურჩევნიათ მოემზადონ მისაღები გამოცდებისთვის. ერთ-ერთი პრობლემა არის ის, რომ საერთოდ არ არის მორგებული ბოლო კლასების სასწავლო პროგრამა მისაღებ გამოცდებზე. თუ 11 წელი საკმარისია, სხვა რამის გამო არ შეიძლება დავამატოთ მე-12 წელი. მმართველი პარტიის პოლიტიკური ოპონენტები კი აცხადებენ, რომ ქართული ოცნება ხელისუფლებისგან კონტროლს მიღმა მყოფი განათლების სისტემას მიადგა და ახლა ამ სისტემიდან ყოველგვარი დასავლური და ევროპული სტანდარტების გამოცდა სურს. მათი თქმით, თუ ეს გეგმა განხორციელდა, მომავალი თაობა ყოველგვარ პერსპექტივას აკარგავს მიიღოს ევროპული განათლება. მათი პრობლემა ანუ ქართულ ოცნებამ ამ რეფორმაში თავიდან ბოლომდე ბოდიშით და ჩაისვარა. იმიტომ რომ 8 მინისტრმა და 13 წელმა ვერ მოახერხა ის, რომ 12 წელი სასკოლო განათლების გამოგვეყენება ეფექტურად. და ეხლა რა ვიპოვეთ? გამოსავალი და 1 წელი დავაკლოთ? ეხო სიგიჟეა. როგორ შეიძლება რომ 1 წლით ნაკლები განათლება უკეთესი იყოს 1 წლით მეტ განათლებაზე? აქ ლაპარაკი არის სწორად და ეფექტურად მოცვა და სწორი საგანმანათლებლო სისტემის რეფორმა 13 წლის მანძილზე, რომელიც ვერ გვაღირსა ქართულმა ოცნებამ. ოცნების პირობებში ვხედავთ, რომ ყველა რეფორმას ოცნება იყენებს თავისი ძალაუფლების შენარჩუნებისთვის, ყველა რეფორმას იყენებს ბერკეტად წინასაარჩევნოდ და ასევე არჩევნების შემდეგ ახლა უკვე შეცვალეს მიდგომა. ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ ვიტყვი განათლების რეფორმა ჩვენს ქვეყანაში და იქამდე სანამ ჩვენს ქვეყანაში არ ჩატარდება შედეგზე ორიენტირებული განათლების რეფორმა, გვეყოლება ასეთი ხელისუფლება, გვეყოლება ასეთი ოპოზიცია, აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია. ეს არის დევნა იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც უმაღლესი განათლების სისტემაში არიან კეთილსინდისიერები, პატიოსნები, ასრულებენ საკუთარ მოვალეობას, მათ შორის აკადემიურ მოვალეობას პატიოსნად და სწორედ ეს ადამიანები მე დარწმუნებული ვარ ამ რეფორმის თავარი სამიზნეები არიან. ეს არის მათ წინააღმდეგ მიმართული რეფორმა და არა რეფორმა იმისთვის, რომ განათლების ხარისხი ქვეყანაში იყოს უფრო მაღალი. ეს ჯერ მხოლოდ გეგმაა. პრემიერ-მინისტრი აცხადებს, რომ სანამ კანონში ცვლილებებს არ ადგენენ, მანამ სამუშაო ჯგუფებთან კონსულტაციები გაიმართება. საგანმანათლებლო სექტორიდან კი უკვე ისმის კრიტიკული შეფასებები. აკადემიური სფეროს ნაწილი მიიჩნევს, რომ ეს ნიშნავს საქართველოს ევროპული განათლების სისტემიდან, იგივე ბოლონიის პროცესიდან გამოსვლას, რაც მათივე თქმით კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მიმართულებით დაგვაშორებს ევროპულ სამყაროს. ბოლონიის შეთანხმება ევროკავშირის წევრ და კანდიდატ ქვეყნებს ავალდებულებს გაეძიაროს საერთო ევროპული პრინციპი განათლების სისტემის წესებისა და პროგრამების შესახებ. მათ შორის 12 წლიანი სწავლება სკოლაში, ხოლო უმაღლეს სასწავლებლებში 4 წლიანი ბაკალავრიატი და 2 წლიანი მაგისტრატურა. ეს შეთანხმება მოსწავლეებს, სტუდენტებსა და საგანმანათლებლო დაწესებულებებს საშუალებას აძლევს ერთმანეთს დაუახლოვონ და გაუზიარონ გამოცდილება. რამდენად შენარჩუნდება ეს პრინციპი ქართული ოცნების ახალ გეგმაში, ეს ჯერ უცნობია. ალეკო გვეტაძე, ევრონიუს ჯორჯია.